საქართველოს რკინიგზამ კომპანია UGT-სთან ერთად წარმატებით განახორციელა კონტეინერული დატაცენტრის მოწყობა. ეს არის უპრეცედენტო პროექტი, რომლის ანალოგი საქართველოში პირველად განხორციელდა. აღნიშნული დატაცენტრის უპირატესობა მის პორტატულობაში მდგომარეობს და საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია მისი სხვა ლოკაციაზე გადატანა, რაც პროექტის დაგეგმარებისას ჩვენთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ამოცანას წარმოადგენდა. UGT-ის კვალიფიციური გუნდის და ჩვენი ინჟინრების ჩართულობით საქართველოს რკინიგზას შეუფერხებლად მიეწოდება IT სერვისები, ხოლო მონაცემები განთავსებულია უსაფრთხო და დაცულ გარემოში. საქართველოს რკინიგზის ლოკაციაზე UGT-ის ინჟინრების ჩართულობით კონტეინერული დატაცენტრისთვის წინასწარ მომზადდა შესაბამისი პლატფორმა. ასევე ჩვენმა გუნდმა წარმატებით გაართვა თავი არაგაბარიტული ტვირთის ტრანსპორტირებისთვის და განთავსებისთვის საჭირო თითოეულ ლოჯისტიკურ გამომწვევას. Schneider Electric-ის კონტეინერული დატაცენტრის საინჟინრო ინფრასტრუქტურის დიზაინი შესრულებულია Uptime ინსტიტუტის საიმედოობის Tier 3 დონის მოთხოვნების მიხედვით. კონტეინერულ დატა-ცენტრში წარმატებით და შეუფერხებლად განხორციელდა საქართველოს რკინიგზის IT ინფრასტრუქტურაში არსებული მონაცემების მიგრაცია. მასში განთავსებული მონაცემებისთვის და აპარატურისთვის სრულად დაცულია უსაფრთხოება, ტემპერატურული რეჟიმი და ტენიანობა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად.